სხვადასხვა ლაბორატორიას ძველ მიტოვებულ სახლში როიალსმ ტროიას მაგრამ ვერ ვხედავ ვირთხებს ვერცერთ გალიას ვერცერთ პარტიას ვერცერთ ალიანსს აქ მარტო ხალხია საცდელი ვირთხები ეს ისე ვიგებ წრეა თუ დაუფიქრდები იმედია დროზე მოხალ კონს და მიხვდები თორემ სამშობლო ხო ვხედავ მიკვდები აღარ მინდა არ მანახვა მათი ეს როჟები ეს უჩი სამაჯაგოდ ხოებენ ეს ბოზები ექსპერტ კრიტიკოსები ნარკოდილერი ბოსები აფხაზები გადაფიდეს იქითაკეთოსები და მე და შეინა მას არავინ ერ გუკითხება სამართალი თუ არ არის არავის მოეკითხება ნეტა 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 ეს ვისი ბრალია რომ პატარა ქვეყანა მლამის ული დალია ეროდეს და მინდამ წამდეს ქალაქი პატარა ბიჭებს არ კარგავდეს კაცი კაცი გავდეს ქალი ქალს გავდეს სისტემა აღარავის არ ჩაგრავდეს და სანამ დროგადი სამდელა ბარაკში პატარა ბიჭები თვანან პრები ცივები ზალაში ხორებს ქონიათ თვანან ოქროში არადახორები თვანან ძალაში კაცებს კაცები შეყავთ კარავში ნაცები კოცები ჯოგერი ბარაში პირადი კადრების პანაში მიკვირს თინეიჯერები რატომ არ ხედავენ აბოზარ ბარიკას ტონი მონტანაში